სამი ყველაზე ხშირი გავრცელებული დაავადება, რომელსაც ხვდებით ბავშვთა ქირურგები და ოპერაციული აქტივობის ძირითადი ნაწილი მოდის მაგსამ პათოლოგიაზე, ეს გახლავს წვავე პენციტი, თიაქარი, საზრდულის თიაქარი ოპერაციული სკოლისა და კრიტორქიზმი. ჩვენი მიზანი სწორედ ის არის, შოულას მივაწოდოთ ის ინფორმაცია, რაც უნდა იცოდნენ ამ დაავადებებზე, რომ ყურადღებით იყვნენ და რომ არ მივიდეთ გარკვეულ ტრაგიკულ შედეგებამდე ან რაღაც ფატალურ გამოსავლამდე. მწვავე პენციტი ერთი შეხედვით მარტივი დაავადებაა, მაგრამ ზოგჯერ იგი საკმაოდ ძნელი გამოსასვნელია, განსაკუთრებით 5 წლამდე დაბალასაჩეთ უხდება ბავშვებში და იგი ითხოვს ძალიან სერიოზულ ყურადღებას, როგორც მშობლებისაგან, ასევე ექიმებისაგან, როგორც პედიატრების, ასევე ქირურგებისაგან. ერთი რამე არის ფაქტი. თუ ბავშვს 2 საათზე მეტხანს ტკივა მუცელდა, ეს ტკივილი არის მუდმივი ხასიათის, ყველა შემთხვევაში ჯობია მიმართოთ სამკურნალო დაწესებულებას, ეს იქნება ოჯახის ექიმი, პედიატრი თუ ქირურგი, რომ თავიდან ავიცილოთ ისეთ საშიში გართულება, როგორიც არის წვრილი ნაწლავის გასკდომა, პერფორაცია და პერიტონიტი, ანუ მუცლის ფარის ანთება. შესაბამისად, ნებისმიერ მანიპულაცია, სანამ ექიმთან მიხვდეთ, ამ დროს რეკომენდებული არ არის თვით ოყნის გაკეთებაც კი თვითნებურად, იმიტომ რომ ეს საკმაოდ სერიოზული სამედიცინო პროცედურაა და დიდი მნიშვნელობა აქვს, რით იკეთება ოყნა, როგორ კეთდება, რა მოსულობით კეთდება. ასევე არავითარ შემთხვევაში არ მისვით ანტიბიოტიკები ექიმის თანხმობის გარეშე და არ მისვით კიბერგამოყენებები. სამივე ამ კომპონენტმა შეიძლება ექიმ შემდგომში გაურთულოს დიაგნოზის დასმა და მიიყვანოს გარკვეულ შეცდომებამდე. მწვავე პენციტი ზოგადად ახლა იმას გეტყვით, რომ აი კლინიკური ნიშანი დაახლოებით ესეთია, რომ იწყება ეპიგასტრომის მიდამოში, ანუ კუჭის მიდამოში, თავიდან არის მოვლით ხალს ეს ტკივილი, მაგრამ რამდენიმე საათს, 1-2 საათს შემდეგ ტკივილი ინაცვლებს მარჯვენა თეზოს ფოსოს და იღებს მუდმივ ხასიათს, ეს აღარ არის მოვლით ხასიათის ტკივილი. დამახასიათებელია გულისრევი, შეიძლება პირღებინებით ან მის გარეშე დაბალი ტემპერატურა და ძალიან დამახასიათებელი ნიშანია, რომ ყველაზე ყველაზე კარგად მჭამელი ბავშვებიც კი საკვებზე უარს ამბობენ ამ დროს, ანუ ანორექსია, კვების შეწყვეტა, თვითნებური შეწყვეტა ბავშვის მიერ. ყველა ნიშნის დაფიქსირების შემთხვევაში აუცილებლად უნდა იქნეს ბავშვი გაშინჯული ექიმის მიერ. ოპერაცია, როგორც წესი, ჩვეულებრივად გრძელდება 22 წუთი. ოპერაცია არის ორნაირი, ეს არის ღია წესით და ლაპარასკოპიული მეთოდით, თუმცა არის ატიპიურად მდებარე აპენდიქსები. აი მაგალითისთვის გეტყვით, როდესაც ჭია ნაწლავის წვერი მიდის დაუშვით მარჯვენა თირკმელის პოლუსთან, რომელიც საკმაოდ დიდხანს გრძელდება, ყოფილი შემთხვევები 2 საათი ნახევარის გაგრძელებულა ეს ოპერაცია და რა თქმა უნდა, თუ არის გართულებული პერიტონიტი და აპენდიციტი, ოპერაცია გაცილებით დიდხანს გრძელდება, იმიტომ რომ მაშინ საჭიროა მუცლის სანაცია, დრენირება, გარკვეული შეხორცებების გათიშვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თიაქარი ბავშვებში მრავალგვარია, მაგრამ აქაც ყველაზე ხშირი დაავადება არის საზრდულის ირიბი თიაქარი, რომელიც თანდაყოლილია და მისი მიზეზი არის ბუდობრივი მორჩის შეუხორცებლობა დაბადების მომენტში. ნორმაში ბუდობრივი მომენტი უნდა შეხორცეს დაბადების მომენტში, ანუ კავშირი მუცლის ღრუსა და სათესლე პარკ შორის ბიჭების შემთხვევაში უნდა შეწყვეტილი იყოს. როდესაც ეს ასე ხდება, ხდება იქ ჯერ მუცლის სითხე ჩამოსვლა და შემდგომში ნელ-ნელა ნაწლავის მარკუჟი ჩამოსვლა ძირითადად ბიჭებში და გოგონებში საკვერცხის გამოსვლა უფრო ხშირად, თუმცა იქაც არ ეხება ნაწლავი გამოსვლა. მე მინდა აქ გავამახვილო ყურადღება ძალიან საყურადღებოა და ხშირად ხდება, რომ ბავშვს საერთოდ არაფერი არ აღინიშნება. ერთ-ერთი ტირილი ის, რომ შემთხვევით შეამჩნევა ხოლმე გამობერილობა საზრდულის მიდამოში ან სათესლე პარკში. ეს უცბად ხდება ხოლმე, მშობელი რა თქმა უნდა შეშინებულია, მოდის ექიმთან და რა ასე ისმევა დიაგნოზი. აქ არის ერთი საყურადღებო მომენტი. თიაქარს ახასიათებს ჩაჭედვა. ანუ ეს რას ნიშნავს? იგი იჭერება საზრდულის გარეთან, შიგნით არგოლში, უფრო ხშირად გარეთ არგოლში. გარეთ არგოლი მას უჭერს, ანუ იწვევს ჩაჭედილი ნაწლავის იშემიას და თუ დროზე არ მოხდა ან მისი ჩასწორება, ან ოპერაციული ჩარევა, იწვევს ამ ნაწლავის კოდომას.
ეს უკვე აღარ არის თეატრის ოპერაცია, რომელიც ასევე შედარებით მარტივი ოპერაცია, არამედ არის ძალიან მოცულობითი ოპერაცია, რომელსაც მრავალი გართულება აქვს. აქ უნდა მოხდეს ნაწლავის რეზექცია და თავიდან ანასტომოზის გაკეთება. Თუ დაუშვათ ბიჭებში ჩაჭედილი თეატარი ითმეს 8 საათი, 6 საათი, გოგონებში როცა არის საკვერცხი ჩაჭედილი, საკვერცხი ძალიან გზნობიერი ეშემიეს მიმართ და ძალიან ჩქარა იწყებს კოდომას. შესაბამისად, გოგონებში აი ჩაჭედილიდან 2 საათში ყოფილა შემთხვევაში საკვერცხი დაღუპულა და ძალი საკვერცხეს არეზექციო გავხდარა. ოპერაციას რაც შეეხება, ოპერაცია საკმაოდ მარტივია, თუ ეს არ არის ჩაჭედილი თიაქარი და თუ აქ არ არის როგორც თვით არეზექციო ნაწლავიან საკვერცხე. ხდება ამ ბუდობრივი მორჩის გამოყოფა, მისი გადაკვანცა, განთავისუფლება სათესლე ბაგირეკეს ელემენტებისგან, მოკვეთ მთელი ოპერაციის მოცულობა არის ეს. ისე მეორე ეს არის მარტივი ოპერაცია, თუ არ გვექნა გართულება. ამიტომ მშობლებს კი მოუწოდებ კიდევ ერთხელ, თუ ბავშვი უმიზეზოთ ის, თუ ვერ ნახულობენ ხე უმიზეს, ყოველთვის დაათვალიერებენ გოგონაშის და ბიჭის საზარდულის მიდამო. ბიჭებში ასევე სათესლე პარკი, გოგონებში საზარდულის მიდამო. ხომ არ არის იქ მკვრივი წარმონაქმნი, რომელსაც ადრე ვერ ამჩნევდით და ამის ნახვის შემთხვევაში სასწრაფოდ გადავიყვანოთ ბავშვის სამკურნალო დაცებულებაში. მესამე პათოლოგია, რომელზეც დღეს მინდა გესაუბროთ, ეს არის კრიპტორქიზმი, ანუ დაუშვებელი სათესლე ჯირკვალი. ამ დაუშვებელმა სათესლე ჯირკვალმა ძალიან ბევრი პროცედურა და ბევრი პერიოდი გაიარა, ასე ვთქვათ. მე როცა ქირურგობა დავიწყე, მაშინ რეკომენდაცია იყო, დავიცადოთ 10 წლამდე დაეშვება თვითონ. შემდგომ პერიოდში გამოჩნდა უკვე ესეთი მონაცემები, რომ დავიცადოთ 6 წლამდე, შემდეგ ხო დავიცადოთ 2 წლამდე და ბოლო მონაცემები არის, რომ ოპერაცია უნდა გაკეთდეს სასურველია და რეკომენდებული 6 თვემდე ასაკშიც კი. ეხლა რა შეიძლება საქმე და რატო? საქმე იმაშია, რომ როდესაც სათესლე ჯირკვალი მოთავსებულია სათესლე პარკში, ანუ სადაც უნდა იყოს იქ, მისი ტემპერატურა არის 2-3 გრადუსით ნაკლები ვიდრე საზარდულის არხში, ანუ სადაც არის გაჩერებული ხოლმე. ან მუცლის გუშინც არის ზოგჯერ. შესაბამისად ეს ტემპერატურის სხვაობა მის განვითარებას ხელს უშლის, ვინაიდან მისი განვითარებისთვის სასურველი ტემპერატურა სწორედ ის ტემპერატურა, რომელიც მას აქვს სათესლე პარკში. შესაბამისად არის მოსაზრება და ანუ ეს მარტო მოსაზრება არის, კვლევით არის დამტკიცებული, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ და ანუ ეს პირობით თქვათ 6 თვე როგორც გვეუბნებიან და როგორც ბოლო პროტოკოლია, აუცილებელია ჩამოსატანათ, რომ ჯირკვალს დარჩეს სპერმატოგენეზის ფუნქცია, ანუ სპერმის წარმოქმნის ფუნქცია. ამიტომ მე მშობლებს რეკომენდაციას უწევ ასევე, რომ პერიოდულად თუნდაც პედიატრთან ერთად ან პედიატრს კითხონ, როგორ უნდა დაათვალიერონ, პერიოდულად დაათვალიერონ სათესლე ჯირკვლები და თუ სათესლე ჯირკვალი რომელიმე არ აღენიშნება სათესლე პარკში, მიმართონ ქირურგს. აქ სხვადასხვა შემთხვევებია. არის მობილური სათესლე ჯირკვალი, რომელიც ადის და ჩამოდის ხანდახან ტემპერატურის სხვაობასთან დაკავშირებით, მას რა თქმა უნდა ოპერაცია არ ჭირდება, ის როცა იქნება დაეშვება და პრაქტიკულად პრობლემა არ არის. მაგრამ არის შემთხვევა, რომ სათესლე ჯირკვალი გაჩერებულია მუცლის ღუში, საზრდულის არხის შიდარგოლთან, არხშიან გარეთა რგოლთან. აი ეს შემთხვევა ნებისმიერ როცა ვერ ფიქსირდება, ვერ ასოდეს სათესლე პარკში სათესლე ჯირკვალი, აუცილებლად საოპერაციო არის და აუცილებლად საჭიროა მისი დროზე ოპერაციის გაკეთება. მით უმეტეს თუ არის აქ ლაპარაკი ორ მხარეზე, ასეთიც არის პრაქტიკულად ესეთი ბავშვები, ასეთ ბავშვებს ჩვენ წირავთ უშულობისთვის, თუ დროზე არ გაუკეთოთ ოპერაცია, ხო საფხრივია, ერთი ჯირკვალი მაინც ასრულებს თავის ფუნქციას. ახაც ოპერაცია მაინდამაინც რთული არ არის, თუმცა შედარებით ტექნიკურად ცოტა ისეთი ფილიგრანული ოპერაცია, იხსნება საზარდულის არხი და ხდება სათესლე ჯირკვლის დაგრძელება. ანუ მისი ფეხი არის შეხორცებებში, მოკლეა და ჩვენ დავაგზავნოთ იქამდე, რომ იგი თავისუფლად დაჭიმვის ძალდატანების გარეშე ჩადიოდეს სათესლე პარკში. შემდეგ ხდება მისი ფიქსაცია სათესლე პარკში, დროებითი ფიქსაცია და ამით ოპერაცია დამთავრებული არის. აი ეს სამი პათოლოგია, რომელიც მართლა ყველაზე ხშირი არის ბავშვებში და რომელსაც ჭირდება განსაკუთრებული ყურადღება როგორც პედიატრებისგან, ასევე ქირურგებისგან და რა თქმა უნდა მშობლებისგან.